მოგესალმებით. როგორც ჩანს, ჩვენ უკვე ეთერში ვართ. მივესალმებით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. თუმცა, როგორც ყოველთვის, ჩვენ შევყომდებით რამდენიმე წამით, წუთით იმისათვის, რომ ჩვენი მსმენელი და მაყურებელი შემოგვიერთდეს და შემდეგ უკვე წარვადგენთ თემას და ჩვენს მომხსენებელს. ჩვენ ნელ-ნელა გვიერთდება ჩვენი მაყურებელი, ჩვენი მსმენელი, მშობლები, რომლებიც დაინტერესდნენ ამ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხით. მოდით წარვადგენ თემას, საკითხს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ და შემდეგ ჩვენს სტუმარს. ჩვენს მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენ ვაგრძელებთ ციკლს და საუბრებს შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ და საქართველოში არსებულ სისტემაზე, რომელიც ეხება ბავშვებისთვის შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მინიჭებას. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით გვქონდა ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე შეხვედრა სხვადასხვა სტუმრების მონაწილეობით და დღეს ვაგრძელებთ ისევ ამ თემის ფარგლებში საუბარს და ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა იქნება როგორ ვისაუბროთ თავად ბავშვებთან მათ შეზღუდულ შესაძლებლობაზე. და ჩვენ დღეს მოწვეული გვყავს ძალიან კარგად ნაცნობი უკვე ჩვენი მშობლის სკივრისთვის სტუმარი თლიან, რომელიც არის საერთაშორისო კონსულტანტი, ფსიქოლოგიის დოქტორი, შეზღუდული შესაძლებლობისა და ინკლუზიური განათლების საკითხებში კონსულტანტი. ძალიან მიხარია, რომ დღეს არის თლიანი ჩვენთან ერთად და ასევე ძალიან დიდი მადლობა თამთას, რომელიც დაგვეხმარება ჩვენ იმისათვის, რომ გქონდეს თარგმანი თლიანის საუბრისა და ლეკუნა, რომელიც ასევე ქართულ ჟესტურ ენაზე გვითარგმნის ძალიან საინტერესო ინფორმაციას. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოდით თლიან პირველ რიგში მინდა ასე ვთქვათ ავხსნათ, რატომ განისაზღვრა ამ Facebook Live-ის საჭიროება და რატომ გვჭირდება ხაზგასმა იმისა, რომ მშობლები უნდა ესაუბრონ თავიანთ შვილებს მათ მდგომარეობაზე, შეზღუდულ შესაძლებლობაზე და რაც მთავარია, რატომ არის ეს ზოგიერთ შემთხვევაში გამოწვევებთან დაკავშირებული. So let's start with the first question. First of all, let's explain why we decided to do this live on this topic, why we need to emphasize the need for parents to talk to their children about their condition or disability, and why is this a challenge for some parents? First of all, let me just say hello to everyone and thank you for inviting me to talk about this topic because I think it's very important. And so let me start by saying children like to know where they fit in the world, their place in the world. And it's human nature for people to look at themselves and other people and compare themselves in different ways. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მოდი დავიწყებ ასეთი შესავლით, რომ ბავშვებს აქვთ ინტერესი, ანუ აინტერესებთ, სურთ რომ გააცნობიან, რომ გაიგონ თუ სად არის მათი ადგილი, ხო, აი ამ სამყაროში. ეს არის პრინციპში ადამიანის ბუნებაში ჩადებული, რომ დავაკვირდეთ საკუთარ თავს და შევადაროთ საკუთარი თავი გარშემო მყოფებს. For children with disabilities, this comparison can sometimes be very confusing for them. Because they see or they understand that they are different in some ways from other people, but they don't know why. And parents sometimes don't communicate this information or the details of a disability to a child, or even acknowledge that a disability exists. და ბავშვებს, რომელთაც აქვთ სხვა თქვათ შეზღუდული შესაძლებლობა, მათთვის შეიძლება ეს შედარების პროცესი, რომელიც როგორც აღნიშნეთ, აბსოლუტურად ბუნებრივია ყველა ჩვენგანისთვის, შეიძლება იყოს დამაბნეველი.
მათ ხშირად შეიძლება ხვდებოდნენ, რომ არიან განსხვავებულები, ხედავდნენ ან ხვდებოდნენ, მაგრამ არ იცოდნენ ზუსტად საიდან მოდის ეს განსხვავება. ასევე აღსანიშნავია, რომ მშობლები ხშირად ბავშვს არ ესაუბრებიან, ან საერთოდ არ ესაუბრებიან, ან ასე დეტალურად არ ესაუბრებიან მათი შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ და ყველამ ვიცით, რომ არის შემთხვევები, როდესაც შეიძლება მშობელიც არ აღიარებდეს იმას, რომ ბავშვს აქვს ესა თუ ის სირთულე. And there are a number of reasons why parents why they choose not to talk about it. They may be trying to protect their child. They may feel it's not necessary to label them as being disabled. Some parents might feel that bringing up this topic might make their child feel bad about themselves or to think that they can't succeed. And some talk about it because it makes them feel sad. კი ბატონო, ახლა იმ მიზეზებზე რომ ვისაუბროთ, ხო? ანუ რატომ შეიძლება მშობელი არ იდებდეს თავს ამ თემაზე საუბარს, ანუ მშობელთა ნაწილი შეიძლება ამით ცდილობდეს და ფიქრობდეს, რომ ბავშვს იცავს, შეიძლება მიიჩნევდეს, რომ თუ კი მოხდება აი ამ შეზღუდულ შესაძლებლობაზე თქვა ხაზგასმა, ეს იქნება გარკვეული იარლიყის მიწებება ბავშვისთვის, რაც არ არის თქვა სასურველი. შეიძლება თქვა ეშინოდეთ ამ თემის განხილვა, წინ წამოწევა, იმიტომ რომ ბავშვი არ დაითრგუნოს, თუნდაც არ იქნოს თავი, ან ეშინიათ რომ თქვა თუ ამაზე ისაუბრებენ, ხომ არ იფიქრებს ბავშვი, რომ ის ვერ იქნება წარმატებული, ვერ მიაღწევს წარმატებას. So as I said, some parents feel badly about a child having a disability or they're ashamed of it. And it's not unusual for parents to feel a sense of responsibility or guilt when they have a child with a disability. This is very common. However, the reality is that disability itself is extremely common. More than 10% of the world has a disability. And yet, despite how common it is, many children in Georgia simply aren't aware that they have this disability. გარდა ამისა, ქალბატონი ქეთლიანი საუბრობს თვითონ ისე მშობლების განცდებზე, ანუ მშობელთა გარკვეული კატეგორია შეიძლება გრძნობდეს სევდას, ან ზოგჯერ სირცხვილს და თქვა დანაშაულის განცდას კი კონდეს ბავშვის შეზღუდული შესაძლებლობების გამო, რაც ესეთი გავრცელებული, ასე ვთქვათ, მოვლენა, ეს დანაშაულის განცდა, ან პასუხი, რომელიც მოდის იქიდან, რომ თვითონ შეიძლება საკუთარ თავს აკისრებდეს ხო პასუხისმგებლობას ამ ბავშვის სირთულის გამო. თუმცა აქვე ხაზი უნდა გაუსვათ იმას, რომ აი ეს შეზღუდული შესაძლებლობები, რომელზეც საუბრობთ, რეალურად ძალიან გავრცელებულია და მსოფლიო მოსახლეობის სულ მცირე 10% ხდება ხო ამ კატეგორიაში. მიუხედავად ამისა, ამ სირთულის ასეთი გავრცელებულობისა, საქართველოს მაგალითზე ამბობს, რომ ჩვენს ქვეყანაში ბავშვების დიდმა ნაწილმა შეიძლება მაინც არ იცოდეს, რომ ის აკმაყოფილებს აი კრიტერიუმებს შეზღუდული შესაძლებლობის. აბსოლუტურად სწორედ გეთანხმებით, რომ ეს გამოწვევა არსებობს საქართველოში. ჩვენ ვიცით მართლაც ჩვენი ქვეყნის რეალობა, როგორ ასე ვთქვათ, იცილებენ ხშირად მშობლები თავიდან ბავშვებთან ამ თემაზე საუბარს და ქეთლინმა ძალიან სწორედ ჩამოთვალა შესაძლო მიზეზები, რის გამოც მშობლები ირიდებენ ან გადაავადებენ ხოლმე სამომავლოდ ამაზე საუბარს, მაგრამ მოდით კიდე აი კონკრეტული შეკითხვა მექნება ქეთლინთან მოვიყვანოთ კიდევ არგუმენტები, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ მშობლებმა დიახაც არ გადაავადონ და აუცილებლად ისაუბრონ შვილებთან ამის შესახებ. So, Kathleen, Maya agrees with you that this is a issue and a big challenge for our country, and there are many parents who simply avoid talking about this or postpone it as much as they can. So she would like to ask you again, so why is it important to talk to children about their condition? Well, in the long run, ignoring this conversation does more harm to the child than good. And I understand why parents do it. But what I'm hoping to convince you of is that children try to make sense of things. So in the absence of information, they will fill in the gaps. And they often do that with incorrect information.
ანუ ამ კითხვაზე პასუხი არის ის, რომ გრძელვადიანი პერსპექტივით, ჩვენ ჩამოთვალეთ მიზეზები, მაგრამ გრძელვადიანი პერსპექტივით ასეთი გადავადება ან საერთოდ თავის არიდება საუბრისთვის არის ზიანის მომტანი ბავშვებისთვის, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვესმის, ანუ მე მესმის იმ მშობლების, თქვათ, რატომ იქცევიან ასე, მეორე მხრივ მინდა რომ დაგარწმუნოთ, რომ ამის გაკეთება ნამდვილად ღირს საუბარი ამ თემაზე, იმიტომ რომ ბავშვები, ისე როგორც ჩვენს დასრულები, ცდილობენ რაღაცა იმ მოვლენების ახსნას, ხო? და შევსებას იმ ცარიელი ადგილების, ხო? ინფორმაციას, ანუ შევსებას, რომ გაიგონ რა ხდება და იმ შემთხვევაში თუ კი მათ არ აქვთ ეს ინფორმაცია მიწოდებული, თქო, მშობლის მხრიდან, ისინი მაინც შეეცდებიან, რომ რაღაც ახსნა მოუძებნონ თავიანთ სირთულეებს თუ თავიანთ სიტუაციას და ამ დროს არის რისკი, რომ ის რითიც ისინი შეავსებენ ამ სიცარიელეს აღმოჩნდეს არასწორი დამახინჯებული ინფორმაცია. So for example, a child with autism who struggles in social situations without understanding that it's disability related may think that they're just a bad person and that they're unlovable. Or a child with a learning disability often feels that they're stupid and that they're incapable of learning, instead of understanding that there is a difference in their approach to learning and that they are just as capable of learning as other kids. Ქალბატონ ქეთლის მოყავს ორი ესეთი მაგალითი, ვთქვათ, მაგალითად აუტიზმის მქონე ბავშვმა, თუ კი ბავშვი არ ფლობს ინფორმაციას აი თავის განვითარების დარღვევის შესახებ, შეიძლება იფიქროს, რომ ის სირთულეები, რომელიც აქ თანატოლებს ან ურთიერთობაში, გამოწვეული არის უბრალოდ იმით, რომ ის ცუდი ადამიანია, ან არავისთვის მოსაწონი არ არის, ხო? ან მაგალითად ბავშვი, რომელსაც აქვს დასწავლის უნარის დარღვევა, ასეთ ბავშვების დიდი ნაწილი ხშირად ფიქრობს, რომ არის სულელი, მაშინ, როდესაც სინამდვილეში იმ შემთხვევაში თუ კი მათ აუხსნით მათ სირთულეს, წესით უნდა იცოდნენ, რომ ეს არის გამოწვეული უბრალოდ აი დასწავლის განსხვავებული თავისებურებებით, ხო? და არნიშნავს, რომ არიან სულელები. So regardless of how visible the disability is, or the cause of it, it's important to talk about it with your child. And when you're more willing to have an open conversation with your child about their needs, they're less likely to feel ashamed of it. And they're less likely to be embarrassed about their own disability. So much of a parent's discomfort is getting put on that child, and the child themselves then starts to feel ashamed or embarrassed. And that is not something we want to promote. ეხლა ეს მაგალითებიც რაც ჩამოვთვალეთ, ხო, სხვა განსხვავებული იყო და საერთოდ რაც არ უნდა ეხებოდეს, ხო, ეს ასე ვთქვათ, სირთულე, ეს შეიძლება იყოს ხილული, შეიძლება იყოს არახილული, ნებისმიერ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის მასზე საუბარი, ღიად საუბარი და ხშირად, როდესაც ბავშვებს ვესაუბრებით მათი საჭიროებების შესახებ, როგორ წესი ნაკლებად სწვენიათ, შემდეგ ამის გამო ნაკლებად ირიდებათ საერთოდ შეზღუდული შესაძლებლობების გამო, ხო? და პირიქით, ანუ ეს ამ ინფორმაციის საფუძველზე ისინი შეიძლება ვთქვათ, რომ უკეთ არიან, ასე ვთქვათ, მომზადებულები, აღჭურვილები და შეუძლიათ სხვებსაც კი ესაუბრონ, ხო, აი თავიანთ სირთულეების შესახებ. Let me also say that having a conversation with your child is not a one-time event, and that you will likely need to have this conversation or parts of a conversation many times. As a child matures and grows older and their understanding changes, they will have different questions for you. As they reach puberty, as they start thinking about adulthood and their careers, they might have different questions as well. But keep in mind that the way you approach these conversations has the greatest impact on how a child sees themselves and their potential. აქვე ხაზი უნდა გავუსვათ, რომ როცა საუბრობთ ბავშვთან ამ თემაზე საუბრის შესახებ, აქ არ იგულისხმება ერთჯერადი საუბარი. ასეთი საუბარი შეიძლება დაგჭირდეთ ბევრჯერ, სხვადასხვა დროს და ბავშვის განვითარებასთან ერთად მისი შეკითხვებით შეიძლება უფრო გართულდეს, უფრო მეტის გაგება დასჭირდეს და ჩვენც ამისთვის ზად უნდა ვიყოთ, ხო? ანუ ეს არის პროცესია, ასე ვთქვათ.
მთავარი არის როგორი მიდგომა გვაქვს, ხო, ჩვენ ამასთან დაკავშირებით. რომ უნდა ვიყოთ ასე ვთქვათ გახსნელები ღია ამ საკითხების განხილვისთვის და უნდა გვახსოვდეს რომ ის როგორც ჩვენ ვაწვდით ამ ინფორმაციას გავლენას ახდენს იმაზე თუ საერთოდ როგორ გრძნობს ბავშვი ხო ანუ რას გრძნობს ბავშვი რას ფიქრობს საკუთარ თავზე და საკუთარ პოტენციალზე ნამდვილად ეხლა ნებამიბოძეთ მეც ასე ვთქვათ ჩაგეჭრათ ხოლმე აბსოლუტურად ვეთანხმები რომ ეს თემა მუდმივად დაბრუნდება ბავშვის ცხოვრებაში და სხვადასხვა მიზეზი იქნება, რის გამოც მშობელს მოუწევს ბავშვთან ან ბავშვს მოუწევს მშობელთან ამ საკითხების განხილვა. და ერთ-ერთი ესეთი მიზეზი შეიძლება იყოს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის მიღება. და ჩვენ ვიცით, რომ ხშირად ბავშვებს უწევთ ექიმთან ვიზიტი იმისათვის, რომ მიიღონ შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსი. მაგრამ სამწუხაროდ ისინი არაყოველთვის არიან ინფორმირებული თუ რა მიზეზით ხდება მათი შეფასება. აი რის გათვალისწინება არის მშობლისთვის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ამაზე რომ გავუმახვილოთ მშობლებს ყურადღება. So Maya agrees with you again that parents might have to revisit this topic quite often depending on various situations and one of these situations could be a family's visit to a doctor for evaluation and we know that children they have to visit the doctor to get disability status but they are not always informed about the purpose for which they are being evaluated for. So what should a parent consider in this case and situation? Yeah, well, now in our current time, we are looking at a broader definition of disability, and we are taking into consideration functional skills and environmental factors. And so this broader definition means that a child needs to be included in that discussion. It isn't simply about their medical condition. It was never about simply their medical condition, but now we are really in Georgia trying hard to include the whole environment. And so it's important for children to understand the purpose of a disability status so that they can participate in it. It's not happening to them, it's happening with them. კი ბატონო, აი ახლანდელი ასე ვთქვათ მიდგომა ამ საკითხისადმი არის შეცვლილი, ხო? ანუ ეს სტატუსის მინიჭება აღარ არის უბრალოდ დამოკიდებული ამ სამედიცინო მდგომარეობაზე და პრინციპში არც უნდა ყოფილიყო არასდროს ასე, მაგრამ ახლა უფრო ფართო კონტექსტს ვუყურებთ ბავშვის ფუნქციურ უნარებს, ამიტომ აი ამ შეფასებისთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ბავშვის ჩართვა, ხო? ანუ ეს არ არის, ეს პროცესი არ უნდა იყოს ბავშვის მიერ აღქმული ისე რომ ეს მას იმართება, არამედ როგორც ეს რომ ეს ყველაფერი კეთდება მისთვის, ხო? ანუ არა ის რომ ის თავს ხდება, მისთვის კეთდება, ამიტომ ბავშვის ინფორმირება არის უნიშნავანესი. კი ბატონო, ჩვენ ფაქტურად ბევრი ვისაუბრეთ, რომ უნდა მოხდეს ბავშვთან ამაზე საუბარი, მაგრამ მოდით ახლა ვისაუბროთ, როგორ უნდა მოხდეს ამაზე საუბარი, აი კომუნიკაციის რა სტრატეგიები ჯობია რომ მშობელმა გამოიყენოს, რომ ეს თემა იყოს ბავშვთან უმტკივნეულად და ეფექტურად განხილული. So now let's move on to the communication strategies. Are there any strategies that you would recommend when talking to a child? I do have some suggestions. And I think, again, your response to your child, the way you respond to your child, influences how they view themselves. So it's important to send a message that acknowledges the challenges that they face, while also telling them that they are capable just as much as any other child. რა თქმა უნდა, ვისაუბრებ სტრატეგიებზე და რა თქმა უნდა, თვითონ მშობლის რეაგირება, ხო, მშობლის პასუხი, მშობლის რეაგირება არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ ეს გავლენას ახდენს იმაზე, თუ როგორ აღიქვავს ბავშვი საკუთარ თავს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს მივაწოდოთ ეს შეტყობინება, აი ინფორმაციის მიწოდების პროცესში ეს შეტყობინება რომ გადავცეთ, რომ ერთი მხრივ ჩვენ ხედავთ, არ ვუარყოფთ, ხედავთ, ვაღიარებთ გარკვეულ სირთულეებს, გამოწვევებს, რომელიც ბავშვს აქვს, მაგრამ მეორე მხრივ გვჯერა, რომ ბავშვს აქვს
ზუსტად ისეთივე ასე ვთქვათ შესაძლებლობები როგორც სხვაებს, ხო, მიუხედავად ამ სირთულეებისა. So let me give you a couple of specific ideas on how to approach your communication with your child. Number one, give facts, but don't share your emotion with it. So try to approach things in a very matter-of-fact style, sort of a neutral perspective. If you put too much emotion into that conversation, it starts to influence how your child feels. So a parent who feels like they need to apologize or they start crying, children are like little sponges and they pick up that information. And if they think that you are going to be too upset, they will not ask to protect you. So it's important as the adult in the conversation to just share the information with the child, share the facts, but keep your emotions to yourself. ახლა რო ვისაუბროთ უფრო სპეციფიურ კონკრეტულ სტრატეგიებზე, ხო? ანუ პირველი ესეთი რეკომენდაცია ეს არის მიაწოდეთ ფაქტები, მაგრამ ფაქტები ემოციების გარეშე, ხო? ასე შეიძლება ვთქვათ. ანუ როდესაც ბავშვის კონკრეტულ სირთულეზე ბავშვს ვესაუბრებით, მნიშვნელოვანია რომ მიწოდების მანერა იყოს ნეიტრალური, ხო? ანუ ვეცადოთ რომ ძლიერი განსაკუთრებით ძაფრი ემოციებისგან თავი შევიკავოთ და მივაწოდოთ მხოლოდ ასე ვთქვათ ფაქტობრივი ინფორმაცია. და რატომ? იმიტომ რომ შეიძლება მშობელთა ნაწილი ამაზე უკვე ვისაუბრეთ, რომ შეიძლება იმის გამო რომ სევდას განიცდის ან შფოთავს, ხო? ანუ ეს თვითონაც ღილავს ამ პროცესში. და ეს თუ კი ეს ემოციებიც ახლავს თან ამ ინფორმაციას, ეს რა თქმა უნდა ბავშვებზე აისახება და ქალბატონი ქეთლიანი ბავშვებს ადარებს ეს ღრუბელს, რომელიც იწოვს, ხო, ისრუდავს აი ამ შემთხვევაში ემოციას. ამიტომ ეს არ გვინდა ჩვენ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არსებობს რისკი იმისა, რომ ბავშვი ხედავს, რომ ეს თემა ან ფიქრობს და ხედავს პრინციპში, რომ ეს თემა თქვენთვის ამაღელვებელია და ამიტომ მომავალში შეიძლება თავი აარიდოს შეკითხვების დასმას, იმის გამო რომ აგიფრთხილდეთ თქვენ. ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ვეცადოთ ნეიტრალური ტონით ფაქტებზე დაფუძნებული იყოს ეს ჩვენი საუბარი მისი ამა თუ იმ სირთულის შესახებ. Another thing is be honest with your child, but keep it age appropriate. So children, the general idea in psychology is that children ask for information when they are ready to hear the answers to that. So if your child's asking about their condition and they are, 5 years old, you're going to give a more simple answer than you would to a 15-year-old. შემდეგი სტრატეგია ან რეკომენდაციასა დავარქვათ არის ასე ჟღერს ხო რომ იყავით გულწრფელნი, თუმცა გაითვალისწინეთ ბავშვის ასაკი. და ზოგადად არის ასეთი მიღებული ასეთი ბავშვობა ფსიქოლოგებს შორის რომ ბავშვი როცა სვამს კითხვას ეს როგორ წესი მზად არის ხო პასუხის მოსასმენად. მაგრამ აქ ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ასაკი, თუ კი 5 წლის ბავშვი გეკითხება თავისი ვთქვათ რაღაც სირთულის შესახებ, მას და 15 წლის მოზარდს ჩვენ ერთნაირად ცხადია არ ვაწვდით ინფორმაციას. ეს უნდა იყოს მისი ასაკის და განვითარების დონის შესაბამისი. ან შედარებით მარტივად ახსნილი. Use simple language to answer questions. And I think that's a good rule in general. It doesn't mean you're talking below someone's level to use simple language. It means that you're finding a common way to communicate with them. And if a child wants more information, they'll ask you more questions, or they'll ask you the same question in different ways. Kids are very smart in this way of gathering information. გამოიყენეთ მარტივი ენა, ხო? ან მარტივი სასაუბრო ენა, ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცას, ეს საერთოდ ფიქრობ, რომ ზოგადად კარგი სტრატეგიაა კომუნიკაციის, ეს არ ნიშნავს, რომ ვიღაცას მისი დონესთან შედარებით უფრო დაბალ, ასე ვთქვათ, საფეხურზე დაბალ დონეზე ვესაუბრებით, ხო? ეს ამას არ გულისხმობს, მაგრამ მარტივი ენით გადაცემული ინფორმაცია ყოველთვის, ასე ვთქვათ, ეფექტურია. თუ კი ბავშვს დამატებით კითხვა გაუჩნდება, ის დასვამს, ხო? კითხვას ან დაგისვათ კითხვას განსხვავებულად. So let me give you a few examples. You can say a simple conversation might be something like explaining your muscles have a hard time understanding what your brain is telling them to do. Or you were born with a condition that makes it more difficult for you to talk or that causes you to repeat words.
და რამდენიმე ესეთი მაგალითი გვეუბნება ხო ქალბატონი ქეთლიანი რომ როგორ შეიძლება ავხსნათ ესეთი მარტივი რას გულისხმობს ხო მარტივი ენით ინფორმაციის მიწოდებაში რომ აი თქვათ ბავშვს უთხრათ რომ შენს კუნთებს უჭერთ იმის გაგება თუ რას ეუნება თავის ტვინი ხო მათ ან შენ დაიბადე ისეთი მდგომარეობით ისეთი სირთულით ისეთი მდგომარეობით რომლის გამოც გიჭირს გარკვევით საუბარი. Again, children ask for information when they're emotionally ready to hear it. So if you've explained something to your child and a few months later they ask you the same question, be patient because what that's telling you is that they're only now ready to absorb it all. They wanted information and they took in what they could the first time, but now they're looking for more. And that's a positive sign that kids are thinking about themselves and where they fit in the world. და როგორც აღნიშნეთ ბავშვები, ну, ასე ვთქვათ, აზრი არსებობს ხო სპეციალისტებს შორის, რომ ბავშვები სვამენ კითხვას მაშინ, როცა ემოციურად ამისთვის მზად არიან და ამიტომ ხდება ხომ ზოგჯერ ასე რომ ბავშვი გვეკითხება რაღაცას, ჩვენ პასუხობ და მე რამდენიმე თვის შემდეგ ისევ იგივე კითხვით გვიბრუნდება და ამასთან დაკავშირებით მოგვიწოდებს ქალბატონი ქეთლიანი რომ ვიყოთ უფრო მომხმენები და ეს აღვქვათ როგორც ნიშანი იმისა, რომ ბავშვს შეიძლება უნდა უფრო მეტი ინფორმაცია, ხო? ან ის რაღაც პერიოდი მან იფიქრა ამაზე, გადახარშა, ესეც კარგი ნიშანია, ხო? იმიტომ რომ ბავშვები ფიქრობენ საკუთარ თავზე და ფიქრობენ იმაზე თუ რა ადგილს იკავებენ სამყაროში, ხო, როგორც დავიწყეთ ჩვენი ჩართვა, ხო, როგორც უკვე აღნიშნეთ. ამიტომ ეს შეიძლება იყოს ნიშანი, რომ კიდევ უნდათ უფრო მეტი ინფორმაციის მიღება. Another suggestion I would have is to let your child know it's okay to ask questions. Keep that door open for conversation. Encourage them to ask more, even if it makes you uncomfortable. I say to parents, if you have to bite down hard on your cheek just to keep yourself from being uncomfortable or looking shocked, do that because your child needs to know that they can come to you. You are their safest source for information. So let them know they can come to you and that you will give them honest answers about what's going on in their life. შემდეგი რეკომენდაცია ასე ჟღერს, რომ ბავშვებს ყოველთვის უნდა ვაგრძნობინოთ, რომ მისაღებია შეკითხვების დასმა, ხო? ანუ ეს ყოველთვის უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მათთვის მიწოდებული, ნებისმიერ დროს შეუძლიათ ამ საკითხთან დაკავშირებით დაგისვან კითხვები და იმ შემთხვევაშიც კი, თუ კი ეს მშობლისთვის არაკომფორტულია, ხო? ანუ მნიშვნელოვანია ამის გაკეთება. და მე მშობლებს ვეუბნებია, რომ თუ გიწევთ რომ რაღაცა დამალოთ, ხო, დაფაროთ ეს თქვენი დისკომფორტი რაღაცა ლოყაზე კვენით, გააკეთეთ, ოღონდ მიეცით ბავშვს უფლება, რომ დასვას ეს კითხვა და არ ვაგრძნობინოთ ბავშვს, რომ რამე შავდება, მოკლედ იმით, რომ ის კითხვა სვავს. იმიტომ რომ აი ამ შეკითხვების რეალურად მშობელია ყველაზე უსაფრთხო წყარო ბავშვისთვის ინფორმაციის და ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვს ჰქონდეს ეს განცდა, რომ ნებისმიერ დროს თუ კითხვა გაუჩნდება, შეუძლია მოვიდეს თქვენთან და კითხოთ. It's also okay to admit when you don't know the answers to their questions. In fact, I think that's a really healthy, honest answer. You can agree to look for information together. It's also good to let your child know that they can talk to their doctor. They can ask other professionals questions. ასევე არის, რა თქმა უნდა, იქნება ალბათ შემთხვევები, როდესაც მშობელს არ ეცოდინება პასუხი ყველა კითხვაზე და ამასთან დაკავშირებითაც ესეც სავსებით მისაღებიაო, რომ ბავშვი უთხრათ, რომ რაღაცაზე პასუხი არ გვაქვს, ხო? ან შეიძლება შევთავაზოთ, რომ მოდი ერთად მოვიძიოთ ეს ინფორმაცია. ასევე კარგია, რომ ბავშვი წავახალისოთ, ანუ ურჩიოთ ბავშვს, რომ შეუძლია იგივე კითხვით მიმართოს, ვთქვათ, ექიმს, ხო, ვისთანაც აქვს კონტაქტი. ბატონო, ძალიან საყურადღებო და სასარგებლო რჩევები გაგვიზიარა ქეთლინმა. ძალიან დიდი მადლობა ქეთლინ ამისთვის. ნუ ფიქრობ ეს ნებისმიერ მშობელი ბავშვის ინტერაქციაში გამოსაყენებელი რჩევები არის. ამიტომაც არ გაგაწყვეტინეთ, რომ საკითხი ამენწურავად გაგვეხილა, მაგრამ შემდეგი ესეთი შეკითხვა მექნება, რომ ხომ არ იქნება ბავშვისთვის განსაკუთრებით მტკივნეული, ვთქვათ, გაცნობიერება და მე აღიარება იმისა, რომ ის განსხვავებულია. აი ამას როგორ გავამკლავდეთ?
Kathleen, so first of all, the recommendations you shared with us are relevant for not just for this topic, but for all parents. But the next question is, would it be painful for a child to realize and recognize that they are different from others? Absolutely not. And I will tell you a secret. Children already know that they're different from everybody else. They don't know why. And that's why we're having this conversation. So don't try to convince your child that they're like everybody else. Instead, acknowledge that they do things a little bit differently. And, you know, like as adults, we tend to put a negative spin on that word different. But that's our problem. And we don't need to put that on the child. ანუ ამაზე პასუხი არის არა და რატომ? იმიტომ რომ ბავშვებმა ისედაც იციან, რომ ისინი არიან განსხვავებულები, ისინი ისედაც გრძნობენ ამას, მაგრამ ვერ ხვდებიან და არ იციან რატომ. და სწორედ ამიტომ ამას ემსახურება, ხო, ეს საუბარი, აი იმის ახსნას ემსახურება და ამიტომ ჩვენ უნდა დავარწმუნოთ ბავშვები, რომ ისინი უბრალოდ ჩვენი მიზანი არ უნდა იყოს ის, რომ ბავშვი დავარწმუნოთ, რომ ისინი ისეთები არიან, როგორც სხვები, ხო? ამის ნაცვლად უნდა აუხსნათ, რომ ისინი შეიძლება რაღაცებს განსხვავებულად აკეთებენ, ხო? და აქვე უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ აი იმ სიტყვა განსხვავებულის კონოტაცია ჩვენთვის არის, დასრულებისთვის არის უარყოფითი, ხო? აუცილებლად, რაც ბავშვისთვის ასე შეიძლება არის და თუ ჩვენთვის არ იქნება, არც ბავშვისთვის არ იქნება, ხო? ასეთ უარყოფით კონოტაცია. I like to explain this in the context of human diversity. We all have abilities and we all have needs. Some of us are good at one thing and not so good at another. Some of us need help in one area while others don't. That's part of human life. That's the diversity that makes the world so interesting and beautiful. And, you know, and despite all of our differences, we are all far more alike than we are different. კი ბატონო, და აქვე მინდა რომ აი ამ საკითხის განხილვა შემოგთავაზოთ უფრო ასე ვთქვათ ადამიანების მრავალფეროვნების კონტექსტში, ხო? ანუ რეალურად ჩვენ თუ დავაკვირდებით, ჩვენ თავს აღმოვაჩენთ, რომ ყველას განსხვავებული შესაძლებლობები და საჭიროებები გვაქვს, ხო? არის რაღაცები, რაში ჩვენ დახმარება გვჭირდება, რაღაცები რა თქმა უნდა გამოგვდის და თუ კი აი ამ კონტექსტით და ასე შევხედავთ, აღმოვაჩენთ, რომ რეალურად უფრო მეტი მსგავსება ჩვენ შორის, ვიდრე განსხვავება. მაგრამ ხშირად არის ხოლმე მაინც საჭიროება, რომ ბავშვს ჭირდება მხარდაჭერა, რომ გაუჩნდეს მიმღებლობა აი ამ თავისი განსხვავებულობის. აი ამ შემთხვევაში რა რჩევები შეიძლება მივცეთ მშობლებს, რომ ბავშვს ეს მიმღებლობა ჩამოუყალიბდეს და გაუმკლავდეს ასევე თავის მდგომარეობას. But it's also quite often some children need additional support in order to accept their disability or their difficulties. So yeah, I absolutely agree. And you know, that goes back to the disability status, that it's important for children to understand that we all have different needs. Some need additional supports and services to get, you know, to achieve the same outcome. And that's perfectly fine. That's why a child with a disability gets the status, and a child without a disability doesn't need to get that status. Yeah. And how can we help a child to accept that they are different? We can help children to accept they are different by focusing on their abilities. We all need to feel good as humans about what we do and what we contribute in the world. So if we focus on the limitations, all we see are barriers and what we can't do. If we focus on abilities, we focus on what we can do and the positive aspects of being a child. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში ხო, ანუ როგორ დავეხმაროთ მიმღებლობა იქნება მეტი მაშინ, როდესაც ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ შესაძლებლობებზე, ხო, და არა ვთქვათ სირთულეებზე და საჭიროებებზე, იმიტომ რომ როდესაც მხოლოდ სირთულეებზე ფოკუსირდებით, ვხედავთ მარტო ბარიერებს, გამოწვევებს და ეს არის იმედგაცრუების, ასე ვთქვათ, გამომწვევი, ხო? და მანამდე კიდევ სტატუსთან დაკავშირებით
აღნიშნა ისევ ქალბატონმა კეთლინმა, რომ დაბარემ ამასაც დავამატებ, რომ რეალურად ეს სტატუსის თემაც, ხო, ანუ სტატუსის მინიჭებაც ასე უნდა იყოს, ხო, მიწოდებული ბავშვის ეს იმიტომ გჭირდება, რომ ზოგ ადამიანს როგორც ყველას, ხო, რაღაცებში გჭირდება მეტი მხარდაჭერა, რაღაცაში ნაკლები და ამ შემთხვევაში ეს სტატუსი უზრუნველყოფს მეტი მხარდაჭერის მიღებას, ხო, რომელიც შენ გჭირდება წარმატებისთვის. Okay. I think the message for children should be this, that you won't be good at everything in life, but you can be really good at something. And I think that's not a message just for children with disabilities, but for all of us. და მთავარი შეტყობინება, ხო, ამ შემთხვევაში ბავშვისთვის რაც უნდა იყოს, არის ის, რომ შენ ყველაფერში კარგი ვერ იქნება, ყველაფერი არ გამოგივა ცხოვრებაში მარტივად რო ვთქვათ, მაგრამ აუცილებლად არის და იქნება რაღაცები, რაც გამოგივა, ხო? ეს ასე ვთქვათ, აზრი და ეს ასე ვთქვათ, შეტყობინება ცხადია მარტო შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვებისთვის არ არის რელევანტური აბსოლუტურად ყველა ჩვენგანისთვის რეალურად რავლის თქმელია, ხო? You know, disability is just one aspect of a person's life. It does not have to define them. We all have parts of ourselves that are different, parts that we like better and parts that we don't. So it's good for a child to hear that they are very good at math, or they're very talented at singing or art. We also want to be honest. We don't need to create overachievers. We don't need to be overly inspirational. We need to just be honest with them about what they're good at and where they're going to have challenges. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ის, რომ რეალურად ეს შეზღუდული შესაძლებლობას რო ვახსენებთ, ეს არის მხოლოდ ერთი ასპექტი, ხო, აი პიროვნების ცხოვრების და ეს არ არის ადამიანის პიროვნების განსაზღვრელი, ხო, მისი უბრალოდ ერთი მხარეა. ამიტომ ბავშვების შემთხვევაში ძალიან აი ისე ძლიერ მხარებს რო დაუბრუნდა, ხო, ძალიან კარგია და მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაუსვათ იმ სხვა, თქვათ, უნარებს შესაძლებლობებს, რაც მათ აქვთ, ხო, შეიძლება იყოს მათემატიკა, შეიძლება იყოს ხატვა და აი იმ იდეას, ხო, ზოგადად, რომ არის პიროვნება, არის თლიანი და არა რაღაცა მისი ცალკეული, ასე ვთქვათ, ასპექტი და okay. Yeah, you know, I'm thinking about next week in the International Day of Disability. And so this idea that we are good at some things and not others really ties into the use of person-first language in disability and why we keep pushing it. It's not meant to be about political correctness at all, but to understand that you can say, I'm a child who has autism spectrum disorder, not I'm an autistic child. Because to say I'm autistic defines that person simply by that disability, when in fact disability may be the least interesting thing about that person. They have many other things that are interesting. ასევე მომდევნო კვირას აღინიშნება შეზღუდული შესაძლებლობის შესახებ ხსოვნიერების ამაღლების დღე და ამაზე ჩვენს პლატფორმაზე კიდევ ასე ვთქვათ ვისაუბრებთ, მაგრამ აქ აღსანიშნავია, რომ აი ეს იდეა, ხო, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი აზრია, რომ ეს შეზღუდული შესაძლებლობა არის ერთი კონკრეტული ასპექტი ადამიანის, ხო, ეს არ არის მთელი პიროვნება და ხშირად ვთქვათ აი იმ დღის ფარგლებში სხვა აქტივობები იმართება და მაგალითად ბავშვი, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ ბავშვი, რომელსაც აქვს აუტიზმის სპექტრის აშლილობა, ეს არის ერთი ფორმულირება და მეორეა, როცა ამბობს, რომ მე ვარ აუტისტი, ხო? იმიტომ რომ მეორე შემთხვევაში აუტისტი ვარ ნიშნავს, რომ ესე იგი მე ვაიგივებ ჩემ პიროვნებას, ხო, ამ დიაგნოზთან და არა და ეს ასე არ არის, ხო? ეს არის მხოლოდ ერთი ასპექტი პიროვნების, იმის გარდა პიროვნება ბევრი რამისგან შედგება და უფრო მეტიც, ხო, შეიძლება ეს შეზღუდული შესაძლებლობის ასპექტი ყველაზე ნაკლებად საინტერესო რამ იყოს ადამიანის შესახებ, ხო? ანუ ამის გარდა უამრავი სხვა სახით შეიძლება ადამიანი წარმოჩინდეს და დავინახოთ. It doesn't mean we don't pretend that the disability exists, but it's just not the only thing that exists. ეს ცხადია არ უნდა აგვერიოს იმაში, რომ ეს არ ნიშნავს იმაში, რომ ჩვენ ვუარყოფთ ან თითქოს განზრახ თვალს ხუჭავთ შეზღუდული შესაძლებლობის არსებობაზე, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის ერთადერთი რამ, რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო, პიროვნებაში. So talk to your child also about accommodations and help them to think like a problem solver. So instead of saying, I can't do this because I have a physical disability,
help them to see how they can be included, and work with them, because then they'll start to help others to problem solve as well. If a child has difficulties with mobility and they want to play soccer, let's work together to figure out how instead of saying no. ასევე მნიშვნელოვანია რომ ბავშვს ვესაუბროთ იმ სხვადასხვა აკომოდაციების, ხო, ასე ვიყენებთ პრინციპში ამ ტერმინს, აკომოდაციების შესახებ და დავეხმაროთ პრობლემის გადაჭრაში, ხო? ანუ ესე რომ აღიქვა სიტუაციები, რომ როგორ გადაჭრა ესა თუ ის პრობლემა, ხო? ანუ მაგალითად თუ ბავშვს აქვს ფიზიკური შეზღუდვა, იმის ნაცვლად რომ უბრალოდ თქვას რომ მე ამას ვერ გავაკეთებ, ხო? ანუ ვერ ჩავერთვები სასკოლო აქტივობაში, ან ვერ ვითამაშებ ფეხბურთს, თუ არის ფიზიკური სირთულეები, გადაადგილების სირთულე, ხო, ამის ნაცვლად შევთავაზოთ, რომ მოდი რა შეიძლება გავაკეთოთ იმისთვის, რომ შენ მაინც იყო ჩართული, იმიტომ რომ ასეთი მიდგომით, ნუ ეს ჩვენი ასეთი მიდგომით ბავშვსაც ასეთ ხედვა უყალიბდება, ხო, პრობლემის მოგვარებაზე, პრობლემის გადაჭრაზე ორიენტირებული და მე სხვებსაც შეიძლება დაეხმაროს ბავშვი ამ მიმართულებით, ამ თვალსაზრისით. You know, there are many ways to approach a problem. And so I think it's good the more people that think about how we can solve problems or make accommodations, the more inclusive we'll be in general. And I'm just suddenly thinking of a story. I used to be a teacher and I was giving an exam and I had a student come to me and say, I get very distracted by loud noises and people coughing in the classroom. Can I take the exam in the coat closet where all the coats were? Now, a lot of teachers would just say, that's ridiculous. These are the rules. But I thought, why not if it helps this individual? And so I allowed her. She just sat on a chair and took her test and did so much better than she normally did. Why not? საერთოდ, ნუ, ცხადია, აქ იმიტომ გაამახვილა, ხო, ყურადღება იმაზე, რომ სხვებსაც ასწავლის, რომ ეს მხოლოდ ამ ბავშვს არ ეხება, ხო, საერთოდ ჩვენ საზოგადოებასაც თუ გვექნება ესეთი ხედვა, მით უფრო, ასე ვთქვათ, მიმღებლები ვიქნებით, ხო? ანუ და პრობლემის მოგვარებაში მით უფრო მეტი ადამიანი ჩავერთვებით, ხო? და ერთ-ერთი მაგალითი გაიხსენა, რომ როდესაც მე ან მასწავლებელი ვიყავი, ერთ-ერთი მოსწავლე მომიახლოვდა და მითხრა, რომ ძალიან მეფანტება ყურადღება ამ წერის დროს, იმიტომ რომ აქ ესეთი სხვა მოსწავლეები ახველებდნენ და ხმაურობდნენ და თუ შეიძლებაო, აი კარადის, ტანსაცმლის კარადაში, ნუ დიდი ზომის კარადაზე იყო ალბათ ლაპარაკი, იქ შევიდეო და იქ დავწერო ეს ტესტირებაო და ქავტანქეთლინ აღნიშნავს, რომ ნუ შეიძლება მასწავლებლების თქვათ უმეტესობას ეთქვა, რომ ეს რა უცნაური, ასე ვთქვათ, მიუღებელი იდეაა და ეს წესია და აქ უნდა წერო, მაგრამ მე დავრთევ ამის ნება და მართლაც იქ დაწერა და დაწერა გაცილებით უკეთეს. I think the more that we can talk about differences and accommodations and adaptive equipment and view these as just part of human diversity, the differences without judging them or labeling them, the more we really get to this level of inclusion and acceptance. ანუ რაც უფრო მეტად გავაცნობიერებთ, ხო, აი ამ ადამიანებს შორის არსებულ განსხვავებებს, რაც უფრო მეტად მისაღები გახდება ეს სხვადასხვა აკომოდაცია, ხო, ეს დამხმარე საშუალებები, მით უფრო როგორც საზოგადოების, ხო, თლიანად საზოგადოებას გავხდებით უფრო მიმღებლები, ხო, ანუ უფრო გაუმჯობესდება ყოველს ცხოვრება. ანუ რო განვიხილოთ ეს განსხვავებები თან აი კრიტიკის განსჯის გარეშე, ხო, მივიღებთ, რომ ეს განსხვავებები არსებობს და დაუშვებთ აი ამ აკომოდაციების არსებობას. კი ბატონო, აქვე ვიკითხავ, ჩვენ ძალიან საინტერესოდ განვიხილეთ, სწორედ როგორ უნდა გაჩნდეს თვითონ ბავშვი მიმღებლობა საკუთარი განსხვავებულობისა და მაგრამ ეს ალბათ არის მაინც ერთი ეტაპი და შემდეგ დგება ალბათ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, როდესაც ბავშვს სხვადასხვა დროს შეიძლება თავად დასჭირდეს ისაუბროს თავის განსხვავებულობაზე. ხო, აი რა შეიძლება უთხრათ მშობლებს ამ დროს, ხო, რა გაითვალისწინოს მშობელმა იმისათვის, რომ ბავშვმა თავადაც შეძლოს თავის განსხვავებულობაზე საუბარი. So once child accepts their own disability, the second stage or second step probably should be preparing them to talk about their disabilities with others. So
if you could share any recommendations for parents in this. Definitely. And I think it's a good sign that a child is accepting of themselves when they are comfortable talking about it and educating others. Now, I want to be clear and say a child doesn't have to. They should not be obligated to talk about it. But if they choose to, we can give them some tips. And again, to talk about it in a very matter-of-fact, typical style. So you can practice with your child how they want to talk. Ask your child how much they want other people to know, and that can guide what they tell others. ანუ ბავშვების რა თქმა უნდა თუ ბავშვი მზად არის ამაზე სასაუბროთ აქვს სურვილი ეს ძალიან კარგია თუმცა აქვე ხაზი უნდა გაუსვათ იმას რომ ასეთი ვალდებულება ბავშვს არ აქვს ის არ არის ვალდებული რომ ეს ინფორმაცია გაუზიაროს გარშემო ყოფას თუმცა თუ ის კომფორტულად გრძნობს თავს და აქვს ამის სურვილი ცხადია ეს კარგის ნიშანია მშობელს შეუძლია რა თქმა უნდა ამ ეტაპზეც დაეხმაროს ბავშვს პირველ რიგში ასეთი რეკომენდაციას ვყავთ კეთილი რომ კითხოთ ბავშვს რომ აი რა დოზით ხო რაოდენობის ინფორმაცია გინდა რომ გაიგონ გარშემო ყოფება და ეს შეიძლება მშობლისთვის იყოს ასე ვთქვათ ამოსავალი წერტილი აქედან მე შეიძლება ახსენა ხო რომ ვარჯიშიც შეიძლება გავარჯიშება ხო ამის Yeah, it also can be really helpful to make other children feel more accepting in general when they have that same information because those children are curious as well. So if the child with a disability is comfortable and they can say something like, I have Tourette's syndrome, and that's why I sometimes twitch or make funny noises. And I was just born with this condition. That can help stop rumors in a community about what's going on. Because remember, in the absence of facts, other people make up information to finish that story. And oftentimes it's wildly incorrect. ანუ თანატოლებს ხშირად რა თქმა უნდა ისინი ბავშვები არიან ხო თანატოლები მაგალითად მათაც აქვთ ეს კითხვები ამიტომ თუ კი კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეს არ არის ვალდებულება მაგრამ თუ კი ბავშვსაც აქვს სურვილი რომ თავისი სირთულეის შესახებ ისაუბროს მათთან ეს უნდა იყოს აბსოლუტურად მისაღები და ხშირად აქვს ძალიან კარგი შედეგი ამას ხო იმიტომ რომ ის თანატოლებს იგებენ რომ რაშია თურმე საქმე იმიტომ რომ მათაც ეს ბუნებრივი ცნობის მოყვარეობა აწუხებს და მათთვის გასაგები ხდება ხო ესა თუ ის მახასიათებელი ამ ბავშვის ხო მაგალითად შეიძლება ბავშვმა უთხრას რომ მე მაქვს ტურეტის სინდრომი მე დავიბადე ამ სინდრომით და ამის გამო შეიძლება გამოვცემდე რაღაცა კერებს მქონდეს ტიკები ხო ანუ მოძრაობები და ეს შეიძლება თვითონ იმ თემში ხო ანუ იქაც თუ არის ასე ვთქვათ გავრცელებული რაღაცა მითქმა მოთქმა და ჭორები ამასაც მოუღოს ბოლო ასეთმა სწორმა ინფორმაციამ იმიტომ რომ ჩვენ ეს დღევანდელი ჩართვის ფარგლებში უკვე აღნიშნა ქალბატონმა კეთილმა რომ ადამიანებს და ნუ ბავშვებს მათ შორის აქვთ ესეთი ტენდენცია რომ შეავსონ ეს ინფორმაცია ხო რაც არ იციან შეავსონ და ხშირად შევსება ხდება სრულიად ამახინჯებული მცდარი მოსაზრებებით და ამიტომ ესეთი სწორი ინფორმაციის მიწოდება თვითონ ბავშვის მიერაც გარშემოყოფებისთვის არის კარგი. Yeah, you can role play different situations with a child to help them become comfortable with this. And if they're not sure what to do, help them work out a short script so that they know what they're going to say ahead of time, and that might relieve their anxiety about talking. I did this with a child not that long ago who has epilepsy, who said, I was born with epilepsy, and that means that I have seizures. I take medication, but sometimes it still happens and I might fall on the floor. It doesn't cause brain damage. It's not contagious. And I'm tired, but I'll be fine afterwards. So if that happens, don't treat me differently. Just give me a few minutes and I'll be back to myself. ასევე აი ვარჯიში აღნიშნე ხო ვახსენე რას გულისხმობს შეგიძლიათ ესეთი როლურ გათამაშებას რასაც უწოდებთ ხოლმე ეს გააკეთოთ ბავშვთან ერთად ან შეიძლება პატარა ესეთი სცენარების მოფიქრება სადაც წინასწარ ივარჯიშებს ბავშვი თუ რა უნდა თქვას თუ კონკრეტულ კითხვას დაუსვამენ და მაგალითად ბოლო დროს ხო ან ერთ-ერთი მაგალითი გაგვიზიარა ეპილეფსიის მქონე ბავშვის რომელსაც ჰქონდა ესეთი ტექსტი მომზადებული რომ მე მაქვს ეპილეფსია მე დავიბადე ასე ვთქვათ ეპილეფსიით და ეს იწვევს გულყრებს. მე ვიღებ მედიკამენტებს, რომელიც ჩვენის, მაგრამ ეს ხანდახან მაინც ხდება და აღწერა, ხო, მარტივ ენაზე აღწერა გულყრის, ხო, შეიძლება დავარდე იატაკზე, ეს არ იწვევს
ბავშვის ტვინის დაციანებას, არ არის გადამდები, შეიძლება მე ცოტა ხანი დაღლილობა ვიგრძნო, მაგრამ მალე დაგიბრუნდებით, ხო? აი ესეთ პატარა, მოკლე, ესეთი გასაგები სცენარი, ასე შეიძლება დავარქვათ სცენას ტექსტი, ხო? რომელიც შეიძლება ბავშვს ჰქონდეს მომზადებული ნავარჯიშები, რომ როგორ უნდა მიაწოდოს ინფორმაცია გარშემოყოფებს. Just keep in mind that the way you approach that conversation and the tone and emotions that you use influence how your child then not only interprets that information, but how they share it with others in their environment. So the more we can, and I don't use this word often, but the more we can normalize that, the more we make it just seem like part of everyday life, the more they'll see it that way too, and then they will focus on their abilities and not the other added challenges. და კიდევ ერთხელ ამაზე პრინციპში აღნიშნე და კიდევ ერთხელ იმეორებს ქალტექეთლინი, რომ აი ეს მშობელის ტონი, ხო, ინფორმაციის გადაცემის უნდა იყოს, მაგრამ ეს ნეიტრალური არ უნდა იყოს დრამატული, მძაფრი ემოციებით გაჯერებული, იმიტომ რომ რამდენად ჩვენ თუ საუბრობთ ამის შესახებ შვიდად, როგორც მშობელი, ბავშვიც ასე ღებულობს ამ ინფორმაციას და ისიც დაახლოებით ასე მიაწვდის გარშემოყოფებს, ხო? ეს უფრო მეტად დაეხმარება იმაში, რომ შემდეგ თქვა თავის ძლიერ მხარეებზე იყოს ფოკუსირებული და არა მარტო თქვა სირთულეებზე. კი ბატონო, თამთა. ნება მიბოძე ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და შევაჯამო ის რაც კეთლინმა გითხრა. კეთლინ, ძალიან დიდი მადლობა ამ თემის ძალიან ფრთხილი და ამავდროულად სიღრმისეული განხილვისთვის, იმიტომ რომ ჩვენ დღეს დავფარეთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, ხო? რაც არის განხილვა იმისა, რომ მნიშვნელოვანი და მიზანშეწონილია ვესაუბროთ ბავშვებს თავიანთ მდგომარეობაზე, ის თუ როგორ ვესაუბროთ ბავშვს ამაზე, როგორ გაუჩინოთ ეტაპობრივად მიმღებლობა თავისი მდგომარეობის მიმართ, რა მხარდაჭერა უნდა აღმოუჩინოთ ამ პროცესში და რაც მთავარია, კიდევ როგორ გავზარდოთ ბავშვები იმისათვის, რომ თუ კი საჭიროება მოიტანა, მათ თავად შეძლონ თავიანთ მდგომარეობაზე, ასევე თამამად საუბარი და მათთვის კომფორტული განმარტებების მიცემა სხვებისთვის. მე ვფიქრობ, არაჩვეულებრივი განხილვა გამოგვივიდა, მშობლებს წავახალისებ, რომ უყურონ ამ ლაივს, იმ შემთხვევაში თუ კი მათ პირდაპირი ჩართვისთვის თვალისმიდევნება ვერ შეძლეს. ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი კიდევ ერთხელ კეთლინს, ასევე დიდი მადლობა თამთა შენ დახმარებისთვის და თარგმნისთვის და ასევე დიდი მადლობა ლეკუნას უწყვეტი თარჯიმნობისთვის. Thank you. Thank you.